მოგონდებით პირდაპირ ეთერში. დღეს შაბათია და ტრადიციულად პროფესია ჟურნალისტი ეთერს უთმობს ჟურნალისტურ გამოძიებას. ამჯერად შემოგთავაზებ სტუდია რეპორტერის მიერ მომზადებულ ფილმს, სახელწოდებით ჯაშუშის სინდრომი. ფილმი ეხება ვლადიმერ ვახანიას დაკავებას და ამ დაკავებასთან არსებულ ფაქტებს. მოდით ერთად ნახოთ ფილმი და ფილმის დასრულების შემდეგ კუ ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ფილმის ავტორი ვახტანგ კომახიძე. Ორიათას ცხრა წლის 15 მარტს ზუგდიდში საკუთარ სახლში დააპატიმრეს ვლადიმერ ვახანია. იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი, აკადემიკოსი, ლომონოსოვის პრემიის ლაურეატი, ათობით სამეცნიერო ნაშრომის და წიგნის ავტორი. სკოლის დამთავრების შემდეგ 70-იან წლებში ვოლო ვახანია სასწავლებლად ზუგდიდიდან ლენინგრადში გაემგზავრა. უნივერსიტეტის შემდეგ კი სამუშაოდ და საცხოვრებლად რუსეთში დარჩა. მუშაობდა პროკურორად პეტერბურგსა და მოსკოვში. მოგვიანებით სამეწარმეო საქმიანობაში ჩაერთო. ვარდების რევოლუციის შემდეგ ეკონომიკური პროექტებით საქართველოში დაბრუნდა. მაგრამ მალე პრესაში გავრცელდა ცნობები, რომ იგი რუსეთის ჯაშუში იყო და რუსეთიდან ხელისუფლების დასამხობად იარაღი შემოჰქონდა. ჯაშუშად შერაცხულ ვლადიმერ ვახანიას ოფიციალურად ბრალი ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლის მუხლით წაუყენეს. ბრალდების მიხედვით მან 2009 წლის 13 თებერვალს ინტერვიუ მისცა გაზეთ სამეგრელოს ქრონიკას. ინტერვიუს შემდეგ ვახანია თავისი ნათესავის შუამავლობით ჟურნალისტს დაემუქრა და აუდიო ჩანაწერის დაბრუნება მოსთხოვა. შემდეგ მასთან სახლში სტუმრად მისული ჟურნალისტი აიძულა, მისთვის გადაეცა აუდიო კასეტა და დიქტოფონი, რითაც ჟურნალისტს ხელი შეეშალა პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში. ვლადიმერ ვახანიას 1944 წელს დაბადებულს რუსეთის მოქალაქეს, რომელიც ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოში საცხოვრებლად დაბრუნდა, 2008 წლის 15 აპრილს პრეზიდენტმა სააკაშვილმა საქართველოს მოქალაქეობა მიანიჭა. იმავე წლის შემოდგომაზე ვახანიამ მოსკოვში გამგზავრება გადაწყვიტა, რათა თავისი ცოლშვილი საცხოვრებლად საქართველოში გადმოეყვანა. ოქტომბერში მიემგზავრებოდი მოსკოვში ცოლშვილის ჩამოსაყვანად. მას შემდეგ, რაც აეროპორტში რეგისტრაცია გავიერე და სასაზღვრო საკონტროლო ზოლი გადაუკვეთე, დამაკავეს კუდის თანამშრომლებმა და ჩამომართვეს რუსეთის და საქართველოს პასპორტები, ტელეფონი და ყველა პირადი ნივთი. 2008 წლის 12 ოქტომბერს ვაცლებდით ვლადიმერს მე და ირაკლი ფანცხოვა. აეროპორტში მივედით გავიარეთ ჩვეულებრივად რეგისტრაცია, ჩავაბარეთ ბარგი, ავედით მეორე სართულზე. მივიდა სასაზღვრო დაცვის თანამშრომელი, როგორც გაერკვა ლოტე გოლეთიანი. გამოართვეს პასპორტები, ვიკითხეთ ნუ რა ხდებოდა, რატო გამოართვეს ეს პასპორტები. გოლეთიანმა აღიხარა, რომ კატეგორიულად მიბრძანეს, რომ დააგავეთო. და დაახლოებით 1 საათის შემდეგ ჩვენ უღურქვევით უყავით ჩამოსული, ჩამოვიდნენ, ვლადიმერმა გითხრა, რომ ჩამომართვეს, გამომართვეს ორივე პასპორტი და მობილური ტელეფონი რუსული ნომრით. ვახანია მოსკოვში ვერ გაფრინდა და ვეღარც პასპორტები დაიბრუნა. ამ ინციდენტის შესახებ მან მიმართა საქართველოს პრეზიდენტს, საგარეო საქმეთა სამინისტროს, სახალხო დამცველს, პროკურატურას. იგი ჩამორთმეული ნივთების დაბრუნებას და ინციდენტის გამოძიებას ითხოვდა. პროკურატურიდან მოვიდა პასუხი, რომ პასპორტების ჩამორთმევის საკითხზე დაიწყო გამოძიება. მაგრამ არაერთი მცდელობის მიუხედავად, გამოძიების კონკრეტული დეტალების შესახებ ადვოკატებმა ვერანაირი ცნობები ვერ მოიპოვეთ. ხელისუფლებას თავი ისე უჭირავს, თითქოს აეროპორტში დაკავებისა და პასპორტების ჩამორთმევის ფაქტი საერთოდ არ მომხდარა. სამართალდამცავებს ამ ფაქტის გამოძიება რომ მოენდომებინათ, ამას თუნდაც აეროპორტის სათვალთვალო კამერებით იოლად მოახერხებდნენ. ჩვენს ხელთავე ვახანიას სახელზე რეგისტრირებული ავიაბილეთი თბილისი-მოსკოვის რეისზე, რომელიც ავიაკომპანიამ ვახანიას უკან დაუბრუნა და ბილეთში სკრეპით ჩამაგრებული ფურცელი იმის ერთ-ერთი დადასტურებაა, რომ იგი 12 ოქტომბერს თბილისის აეროპორტიდან მოსკოვში ვერ გაემგზავრა. იმის მიუხედავად, რომ ვლადიმერ ვახანიას დაკავების და პასპორტების ჩამორთმევის დამადასტურებელი დოკუმენტი არ არსებობს და ოფიციალურად არც ის გამჟღავნებულა თუ რა იყო ვახანიას დაკავების რეალური მიზეზი, ამ ინციდენტის შესახებ გარკვეული მინიშნებები პრესაში გაკეთდა. გაზეთ რეზონანსის ანონიმური რესპონდენტი ირწმუნებოდა, რომ საქართველოს ხელისუფლება ვახანიას წინააღმდეგ მისი რუსული კავშირების გამო იყო განწყობილი. თეთრი ძაფით ნაგერი საქმეა. ვახანია ზოგიერთ ოპოზიციურ პარტიას აფინანსებდა, რომლებიც 9 აპრილის აქციის გამართვას გეგმავენ. ამასთან, ჩემი ინფორმაციით, პოლიციელებს ჰქონდათ ეჭვი, რომ თითქოს რუსეთიდან შემოჰქონდა იარაღის პარტიები.
იგი რუსეთში აპირებდა გამგზავრებას, რათა იქიდან უფრო აქტიურად ჩართულიყო ოპოზიციურ საქმიანობაში. Მედიაში გამოქვეყნებული დაუდასტურებელი ინფორმაციის შემდეგ, ვლადიმერ ვახანიამ საჯაროდ განაცხადა, რომ მის წინააღმდეგ პოლიტიკური დევნა მიმდინარეობდა და ბრალდებებს პრესის საშუალებით უპასუხა. ისინი უკანონოდ, უტიფრად და უსინდისოდ მოიქცნენ. მომაყენეს მძიმე მორალური ზიანი. ისინი ვერაფრით გაამართლებენ თავიანთ დანაშაულებრივ ქმედებებს. დღემდე ვერ დამიძლევია აღშფოთება, როგორ გამიბედეს ეჭვის შეეტანათ ჩემს პიროვნებაში. დაებრალებინათ ჯაშუშობა საკუთარი სამშობლოს წინააღმდეგ. იმის გულისთვის, რომ ცრუ ინფორმაციაზე დაყრდნობით ვიღაცის ბინძური ინტერესების დასაკმაყოფილებლად მიღებული შეკვეთა შეესრულებინათ. პრესაში გამოქვეყნებულ ცნობებს, რომ სრულიად კონკრეტულ ადამიანს იარაღი შემოაქვს რუსეთიდან და ასევე რუსეთიდან აფინანსებს ოპოზიციას, აუცილებლად უნდა მოყოლოდა გამოძიების დაწყება. მაგრამ არანაირი სამართლებრივი რეაგირება ამ განცხადებებს არ მოჰყოლია. იმიტომ რომ ეს იყო მხოლოდ პიარი დაუდასტურებელი ინფორმაციით და ანონიმური რესპონდენტების საშუალებით. მხოლოდ იმიტომ, რომ შექმნილიყო ნეგატიური საზოგადოებრივი აზრი ვახანიას წინააღმდეგ. რამდენიმე თვეში ვლადიმერ ვახანიას ახალი ბრალდებები. ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლა და იარაღის უკანონო შეძენა შენახვა წაუყენეს. დააპატიმრეს და 4 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. მარტის დასაწყისში ზუგდიდში ქაღალდის კომბინატის ტერიტორიაზე ვახანიამ საპროტესტო აქცია გამართა. იგი პასპორტების დაბრუნებას და პოლიტიკური დევნის შეწყვეტას მოითხოვდა. საპროტესტო აქციის შემდეგ მას ინტერვიუს თხოვეს ყოველთვიური გაზეთის სამეგრელოს ქრონიკის ჟურნალისტებმა ლელა ხუბულავამ და პაატა ლაგვილავამ. ვლადიმერ ვახანიამ საპყრობილიდან გამოგზავნილ ინტერვიუში ჟურნალისტებთან შეხვედრა ასე აღწერა. აქციის შემდეგ ინტერვიუ მთხოვეს გაზეთის ჟურნალისტებმა და ისინი სახლში მივიწვიე. მათ აინტერესებდათ ჩემი პოლიტიკური შეხედულებები, აინტერესებდათ როგორი კავშირები მქონდა რუსეთში. ყოველთვის ვცდილობდი ჩემი ინტერვიუები ჩემთან შეთანხმების გარეშე არ გამოქვეყნებულიყო, რათა შინაარსობრივი უზუსტობები გამოგვერიცხა. ეს სრულიად მიღებული პრაქტიკაა ჟურნალისტიკაში. ამასთან ერთად შემიძლია გაჩვენოთ ჟურნალისტებთან ჩემი ურთიერთობის ამსახველი სხვა